მაშინ როცა ჩვენ ჯერ კიდევ გეგმაშიც არ ვიყავით, ეს ადამიანი ქართული ალტერნატიული მუსიკის შექმნას იწყებდა. მაშინაც დახეული კედები და თავისი საყვარელი ჯგუფების პრინტებიანი მაისურები უყვარდა. თუმცა იმ პერიოდში კოლექტივს საფუძველი ქუთაისში ჩაეყარა და მისი იდეოლოგის როლში თავიდანვე რობი კუხიანიძე მოგვევლინა. მერე ბევრი რაღაც შეიცვალა ჯგუფმა ფესტივალებზე სიარული ტალინში და მოსკოვში დაიწყო. არა და იმ დროს რკინის ფარდის ნარჩენი ჯერ კიდევ კარგად ჩრდილობდა ქართულ მუსიკალურ სივრცეს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, რობი ჩვენთან საუბარში გამოთხდა, რომ სცენაზე ყოველი გასვლის წინ დღემდე ნერვიულობს. პირველი შვილი როგორც და ჩემ გოგონაზე, ჩემ ცხოვრებაში და მეორე ვა პირველი შვილი როგორც და მაშინ ცოლზე მეუღლეზე ნერვიულობდი და მესამე იყო ჩემი შვილიშვილი როგორც და ეს რა ჩამოთვალე ყოველი კონცერტი ასეთია ჩემთვის. ეს კოლექტივშიც ბევრი რამ შეიცვალა და მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ანდერგრაუნდ კლუბებიდან აუტსაიდერმა შედარებით კლასიკურ და ჯგუფისთვის უჩვეულო გარემოში სენატში გადმოინაცვლა. შენთან ვიტყვი რა, და თქვენთან ვიტყვით რა ყველას, ანუ მინდა რომ ასეთ სიმწეებში არავის არ მქონია პრეტენზია, რომ მქონოდა რაღაცეები, მაგრამ უმაგიდო სიმწეები მიყვარს, სადაც ტუნაობენ და დაყუნცულობენ და თავისუფლად ცხოვრობენ თავისუფლად. ალბათ ერთი ნაბიჯი იქნება კიდე აუცაიდერის იმისი, რომ თავისუფალი სიმწე ეარსებებს. გვაქვს ანდერგრაუნდისთვის რეპერტუარი, გვაქვს თქვა ცოტა რბილი, ანუ მაღლა კლუბისთვის, ხო? და სულ არ ქონია შეზღუდვა, რომ მაგალითად მარტო იქ დაუკრავთ, ან აქ დაუკრავთ, ან იქ არ დაუკრავთ. რა ვიცი, ჩვენთან ეგეთი ამ არ ყოფილა აუტსაიდერში ყოველ შემთხვევაში. რობი მთელი დღეა გვეუბნება, ცოტა ხმა დავალ დაუკარგე, ცოტა ხმა დავალ ეგეთი ვარიანტია. თან არის უფრო შერბილებული ვერსიები იმ სიმღერების, რომელზეც მართლა აი დივანში შეიძლება რომ ბოლომდე გახდეთ, ხო, ესე ვთქვა. უჩვეულოა მათთვისაც, სპონსორისთვისაც და კლუბის სენატისთვისაც. განსხვავებულ სეგმენტზე გათვლილი კლუბისთვის მსგავსი ტიპის კოლექტივებთან თანამშრომლობა პირველია. სენატი სხვა სეგმენტზეა გათვლილი და სენატის ლაუნჯი კიდევ უფრო სხვა სეგმენტზეა გათვლილი, რომელიც ახალი გახსნელა შედარებით და შესაძლოა ბევრმა არც იცოდეს, რომ კლუბის თავზე მდებარეობს არაჩვეულებრივი ლაუნჯი და ლაუნჯს აქვს ასევე შესანიშნავი ტერასა, შესანიშნავი ხედები. არ ვიცი, მომწონს რობი, მომინდა და ეს სპონტანურად გადაწყვიტა, რომ უნდა ყოფილიყო რობი კუხიანიძის და ჯგუფ აუტსაიდერის კონცერტი აი აქ სენატის ლაუნჯში. ზოგადად Samsung Staroni არის ის კომპანია, რომელიც ძალიან დიდ ხარდაჭერას ანიჭებს, ასე ვთქვათ, ნიჭიერ ხალხს. კომპანია Samsung Staron Georgia არის დღესდღეობით პირველი საქართველოში ახალი კომპანია არის და გახდა გენერალური სპონსორი. სიახლეა ისიც, რომ აუტსაიდერს ერთ-ერთი წევრი სულ ცოტა ხნის წინ შეუერთდა. ნიკა მარგველაშვილს ჩვენ ჯგუფის ანდას შემადგენლობიდან ვიცნობთ. ახალგაზრდა მუსიკოსი ორი განსხვავებული მიმდინარეობის კოლექტივებში ერთდროულად მოღვაწეობს. ის ანდას ბიჭებისგან გავიცანი როკი და როკი დამირეკა და შეამთავაზა აუტსაიდერში დაკვრა და ესე მოხდა. დავთან მეტროში იყავი რომ დაგირეკა? არა, სახლში. როგორც მუსიკოსთვის ჯერ ერთი ძალიან დიდი გამოწვევაა, რომ ესეთი მუსიკაც აკეთო და ეს ელექტრონული როკიც აკეთო, მაგრამ მე მივეჩვია, იმიტომ რომ სხვადასხვა ჟანრის ჯგუფებში სადაც უკრავდი. სენატის ლაუნჯში მუსიკისგან ოდნავ განსხვავებული ჟღერადობა მოვისმინეთ, რასაც ძირითადად ანდერგრაუნდ კლუბებში ვიღებთ. შედარებით რბილი, შედარებით მშვიდი, თუმცა აუტსაიდერისეული უნიკალური შესრულების მანერით. სხვათა შორის რობის ოცნება კონცერტის დინამოს სტადიონზე გამართვა ყოფილა. სტადიონზე, დინამოს სტადიონზე გავაკეთებდი კონცერტს და იქნებოდა ერთი 200-300 ადამიანი იმ დიდ სივრცეში.
და განათების ფულს გადავიხდები და სიგნალში არ დაუკრავდი. ბიჭი და გოგორეზე ჩაცოცკულები და ჩახუტნებული. ამჟამად წინ ბიჭის ის თუ გოგონ დამჟდერებზეა დაცო. ზოგი წამოწოლეს არა აქ ლაპარაკი. დინამოზე რა გითხრა არის? დიფარფლი თუ გავხდით ოდესმე, გამოვალ დინამოზე. ალბათ 68 წლის რო ვიქნე მე. ხო. ცოტა ხნის წინ იყო რომ რობის შესახებ დოკუმენტური ფილმის პრემიერას დავესწარით. სწორედ მაშინ ვნახეთ პირველად ბაბუა რობი. შემსრულებელს ლინახევრის შვილიშვილი ალექსანდრე ყავს. რობი ბაბუა როგორია? ადვილი. 21 საუკუნის ბავშვი არის. და მე მინდა ჩემი მეოცე საუკუნე როგორც მე-12, როგორც მე-11 და ჩვენ წელთაღრიც მომდე. ისე კი არ მოვექცე. მე დამოკიდებული ვარ ალექსანდროზე. ხო ეს ბაბუა და შვილიშვილი ერთ ქუაზეო. მე დიდი შანსი მაქვს იმის რომ ჩემი შვილიშვილის მეგობარი ვარ. მე რო დამინახავს ასე შევა ხელს. და მე უმღერი ბაბული ბამბული, ბუმბული და ბუმბული და იგი ასე შევა ხელს. ვიცოდით რომ აუტსაიდერის და რობის სენატის ლაუნჯის სცენაზე გამოსვლა რაღაც უჩვეულო იქნებოდა და გვეხარია რომ ჩვენი შიშები უსაფუძვლო აღმოჩნდა. ალბათ ალტერნატიულ მუსიკას შესაბამის ლოკაციაზე მეტად კარგი მსმენელი სჭირდება, რომლის ნაკლებობასაც აუტსაიდერი ნამდვილად განიცდის. გეტყვით იმასაც რომ სენატის ლაუნჯი კიდევ ბევრი საინტერესო საღამო იგეგმება. ჩვენ კი ის გადაგვრჩენია აუტსაიდერს დინამოზე გამოსვლის შესახებ ოცნების ახდენა უსურვოთ.